ადგილობრივი ბიუჯეტი ადგილზე უნდა დარჩეს და თქვენ უნდა განგარგოთ ადგილობრივებმა თუ ცენტრიდან უნდა იყოს მარკეტი. ადგილობრივებს უნდა ყოთ თავი ბიუჯეტი. ცენტრს როგორც უნდა ისე. ისე მოხდეს. სახელოვანებს იგი გადაიქნება. ადგილობრივებს როგორია? ყველა საჭიროებები რაც ქალაქში გაქვთ სოფელში ეს ადგილზე რომ გადაწყვიტოთ. რა მოთხოვს ხალხი პასუხს ადგილობრივ კანგრეობას და ადგილობრივ ბიუჯეტს. ამის მოთხოვ პასუხად ვერ იმწავ აქეზე. ადამიანები იქ ჩვენ იმას და მიმოისმენს. ალე. კაცო. გიძია მე თუ გითხავ ეს ჩაურობა კერებს ერთველია სულ მოსასწრებია იმდენ მოსახლეობის წინ არ არის. არ არის მოსახლეობის წინ. სკამზე როშდია ის ფულს ჭირს იმდენ ამჯერჯერია მოსახლე. ახლა ჩამოვედი და 60 წლებს გამოხდები ეს გამოგზავნები წეოდარგულია. ჯახსევაზე. ვინი მოვიწოდე? სამტრავეს იფასეა. ახლა რატომ უნდა ჯერეთის სოფელში და წაღარი რაიონი და კაიმას რაიონის შემოსავალი რაიონს უნდა ეკუთვნოდეს რაიონს უნდა ეკუთვნოდეს რაც არის მეტად მე რაიონს რა შემოსული მან აღარ არის აა თქვენ რომიან და იმას ვატუებს ამა ჯულია რაიონმა გამანდოს რაიონმა არ ვიცი ყველაფერი იცვლება ახლა ყველაფერი მე ახლა უფრო 80-იანების ისა ვარ ახალგაზრდა რო ვიტყან 90-იანების და ახლა ყველაფერი იმდენად შეიცვლა და იმდენად სვანაირი ცხოვრება მოდის რო არ ვიცი როგორ იქნება ჩვენ დროს ხო ასე არისო რომელიც უკვეთ მართავს ის იქნება კარგი თქვენი აზრით რომელი მართავს რომელიც უკვეთ მართავს მაგარი ადამიანზე დამოკიდებული ადგილობრივს კაია ბევრი დაგლახა და იქიდან ეს ბევრი და კაია თუ კაი კაცი დადგება იქ იქნება თუ არ იქნება ყველგან კაია არა ისევე ადგილობრივი ჯობია ცენტრი არა აი ის არა გაზო ის ის რაღაცაა რაღაცა იქნება და რაფერი იქნება და როგორ იქნება მაგი ღმერთმა იცის ადგილზე ჯობია მაგრამ თუ შემოსავალი არ არის და ისეთ დაფინანსება არ არის, მაშინ ჯობია რომ სამწიგნობისგან დაფინანსდეს და ცენტრალური ბიუჯეტი და ადგილობრივი შემოსავალი ადგილზე უნდა შეძლო. ალბათ ადგილზე. ცენტრი თუ გადაწყვეტავს ხო ადგილობრივების მოთხოვნით გადაწყვეტავს მაგრამ ახლა ცენტრი თავის ჭკუაზე ხარებს და ჩვენ რასაც მოვითხოვთ იმას გადაგვეწყვეტს. თავი კარგად გადაწყვეტს და კარგად გაკეთებს. ვინც გადაწყვეტავს რა მნიშვნელობა აქვს? გაკეთება არის თავი. მე ვინ მეკითხა ვინ მას მიდაენ ფასთან მაგათ. აა ბიუჯეტი არა ადგილობრივი რო იყოს ის ჯობია უფრო დაგვაფინანსებს და რაღაცა ვიძრე ახლა ცენტრი. ადგილობრივი ბიუჯეტი ადგილზე რომ დარჩეს და თქვენ განგარგოთ ისე ჯობია თუ ცენტრიდან იყოს. მა თავი ზვალია, თავი რაღაცას გააკეთებს. ქერავს ხა ხა ხა. ხა ხა. თავი მოსჭი. ხა ხა რა გააკეთე, რაი. რა თქმა უნდა ადგილობრივი ჯობია. რა თქმა უნდა ადგილობრივი. ადგილზე გიჩვენია თქო ადგილობრივი ხელისუფლებისგან განგარგოს, თქვენგან განგარგოთ ადგილზე საკუთარი რესურსები. იახ.